მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. დღეს ვიწყებთ, ასე ვთქვათ, უბრალოდ ხმას ვასწორებ, ბოდიჯი გიხდით და ეხლავე დავიწყებ. ეხლავე ერთი წუთით და დავიწყებ აუცილებლად. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. ძალიან სასიამოვნოა, ესე ვთქვათ, ამ ვებინარის ფორმატში ჩვენი შეხვედრა. დღეს მე თქვენს წინაშე ვისაუბრებ, ასე ვთქვათ, ორი თემის ირგვლივ. ეს არის, წარმოგიდგენთ, ვებინარს ვიზუალური პროგრამირებისა და პირობითი ნიშნების შესახებ, მოკლედ საგაკვეთილო პროცესში. ვიზუალური პროგრამირების კუთხით წარმოგიდგენთ სკრეჩს, რომელიც, ესე ვთქვათ, ადაპტირებულია საგაკვეთილო პროცესში და ასევე პირობითი ნიშნები, რომლებიც ჩვენს ყოველდღიურობაში გვხვდება. ასევე ვიზუალური პროგრამირების შესახებ მინდა ვისაუბრო, რომელიც, ესე ვთქვათ, საგაკვეთილო პროცესში გამოიყენება ხოლმე და ის არის, ესე ვთქვათ, მე მინდა რომ, ესე ვთქვათ, განვრცოთ ეს ვიზუალური პროგრამირების, ასე ვთქვათ, სკრეჩის შესახებ საუბარი. ესე იგი, ვისაუბროთ, რა არის ვიზუალური პროგრამირება. ბავშვებისთვის შექმნილი პროგრამირების ენა, სადაც მოსწავლეს აქვს საშუალება შექმნას წარმოსახვითი ონლაინ პროექტები სხვადასხვა ფერადი ვიზუალური ობიექტებით და ხმოვანი ელემენტებით. ვიზუალური პროგრამირების საშუალებით ბავშვს შეუძლია ობიექტების მოძრაობა კოდის საშუალებით. მას შეუძლია დახატოს ობიექტი კოდის საშუალებით, ასევე სხვადასხვა საინტერესო ელემენტებით შექმნას პროექტი, ანუ აპლიკაცია, და ამ გზით მას ჩამოუყალიბდეს ლოგიკური და ალგორითმული აზროვნება, რაც შემდგომ ცხოვრებისეულად მას დაეხმარება სხვადასხვა ამოცანების მარტივად ანალიტიკური ხედვით გადაჭრეს ესა თუ ის ცხოვრებისეული ამოცანები. ასევე ვიზუალური პროგრამირების ინტეგრირება საგაკვეთილო პროცესში მოიხსენება დღევანდელ ტექნოლოგიურ სამყაროში მნიშვნელოვანია და შესაბამისად მისი ინტეგრირება, როგორც მოიხსენება, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საქართველოში, ესე ვთქვათ, ჩვენი მოსწავლეები, ქართველი მოსწავლეები, მოსწავლეებს მივცეთ სივრცე და საშუალება, შესაძლებლობა იმისა, რომ იმ ერთიან სამყაროში, რასაც ტექნოლოგიური სამყარო ჰქვია, მათი სრულყოფილი ნაწილი გახდნენ. შესაბამისად, ჩვენ ამ, ესე ვთქვათ, ინსტრუმენტს, მოდი ასე ვთქვათ, რასაც პროგრამირების ენა ქვია, თუ ჩვენ სკოლაში, ასე ვთქვათ, შევაფასებ, ისა შევასწავლით, შესაძლებლობას მივცემთ იმისა, რომ საერთაშორისო პროექტებში თუ საერთაშორისო სხვადასხვა, არამარტო მაგათად პროგრამირების მიმართულებით მინდა გესაუბროთ, ზოგადად ნებისმიერ საგანში ტექნოლოგიების გამოყენებით აუცილებლად ის აღმოჩნდება საერთაშორისო ბაზარზე და ექნება შესაძლებლობა იმისა, რომ ნებისმიერ ერთი პოტენციალის თუ პროფესიის ადამიანი ტექნოლოგიების გამოყენებით მიაღწიოს თავის წარმატებას. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ვიზუალური პროგრამირების ინტეგრირება საგაკვეთილო პროცესში, რაც ბავშვებში ხელს შეუწყობს ლოგიკური და ალგორითმული აზროვნების განვითარებას, რთული და პრობლემური ამოცანების გადაჭრის გზების ძიების უნარებს განვითარებს, რაც მთავარია, და მათ განვითარებს ასევე გუნდური მუშაობის პრინციპს, კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნებას განვითარებს და, ესე ვთქვათ, დასახული ამოცანისადმი კომპლექსური და მრავალმხრივი მიდგომების უნარებს განვითარებს ამავდროულად. ესეთი ელექტრონული რესურსი არსებობს ქართველების მიერ შექმნილი, ქართველი პროგრამისტების მიერ შექმნილი, რომელიც ესეთ კომპანიაში ჯეულავში შეიქმნა და სხვათა შორის ძალიან საინტერესო პროექტები იქმნება და მართლა ძალიან დიდ საქმეს, სამამულიშვილო საქმეს ეწევიან, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით, და ძალიან ბევრი რესურსი აქვს შექმნილი და ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, საგაკვეთილო პროცესის მორგებული არის ეს
ესეთი ელექტრონული რესურსი, სკულ წერტილი MG, რომელიც ჯერჯერობით 4 მიმართულებით არის ჩატვირთული, მოკლედ საგნები, ეს არის მუსიკა, ხელოვნება, ბუნება და რაც მთავარია, კომპიუტერული ტექნოლოგიები. ამ ელექტრონულ რესურსში ჩაშილია ეს კომპიუტერული ტექნოლოგიების სხვადასხვა თემების მიმართულებით, რომელიც სწორედ ამ პროექტული სწავლების არა მარტო ვიზუალური პროგრამირების, არამედ ზოგადად ყველა ის კომპონენტი, რომელსაც კომპიუტერული ტექნოლოგიები აერთიანებს, სწორედ ამ რესურსშია თავმოყრილი და ეხა თქვენ ბრძანდებით არაჩართული სკოლები და ზოგადად გულისხმობ ახალი სკოლის მოდელში არაჩართულ სკოლებს და შესაბამისად ზოგადი წარმოდგენა მაინც გაქვთ დარწმუნებული ვარ პროექტულ სწავლებაზე და შესაბამისად კომპლექსურ დავალებაზე, ასევე ესე ვთქვათ, აქტივობების საშუალებით როგორ შეიძლება კომპლექსური დავალების სახით უკვე იმ აქტივობებში, რაც შეისწავლეს ამ ბავშვებმა, გავიგოთ და შესაბამისად ამ პროექტული სწავლებით კომპლექსურად შევასწავლოთ ესა თუ ის საკითხი, რაც აქამდე მაგათად თხრობით გადავცემდით ხოლმე ბავშვებს, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია არა მარტო კომპიუტერული ტექნოლოგიებში, არამედ ყველა მიმართულებით პროექტული სწავლება და რაც შეეხება ვიზუალურ პროგრამირებას, აქაც კონკრეტულად განხილულია ამ მიმართულებით და მოკლედ ამ რესურსით დავყვეთ ახლა ვიზუალური პროგრამირების შესახებ საუბარს. ზოგადად გავეცნოთ ვიზუალურ პროგრამირებას, როგორც აღნიშნე, პროგრამირების სხვადასხვა ენა არსებობს მოგხსენებად, რომლებიც იყენებს სხვადასხვა ფორმის და ფერის ბლოკებს. მათგან თითოეული გარკვეული მოქმედებას აღნიშნავს. როგორც წესი, ბავშვებში გამარტივებულია ხოლმე ზოგადად პროგრამირება ძალიან მარტივად არის მოტანილი, მოდი ასე უხეშად რომ ვთქვა, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ხედავთ აქ ბლოკებს და სწორედ ეს ბლოკები რამოდენიმე რესურსი არსებობს, ასე ვთქვა, საბავშვო პროგრამირებისა, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში, რომელიც ადაპტირებული და ინტეგრირებულია უკვე საგაკვეთილო პროცესში, ამიტომ საუბრობთ სკრეჩზე. და ამ ვიზუალურ პროგრამირებაში წარმოდგენილია ბლოკებს, ხედავთ ახლა თქვენ, სადაც ამ ბლოკების, არ ვიცი როგორ თქვა, ქვეშ წარმოიდგინეთ, ან უკან არის ჩვეულებრივი კოდები, რომლის საშუალებითაც, აი თქვენ ჩვენს ყოველდღიურობაში ახლა ყველა სარგებლობთ ხო კომპიუტერით და ნებისმიერი პროდუქტი, ეს საბანკო თუ ჩვეულებრივი საგანმანათლებლო თუ სხვადასხვა აპლიკაციები იქნება, ვებგვერდები თუ სხვადასხვა, მოკლედ ელექტრონული რესურსი, პროდუქტი წარმოდგენილია, თქვენ ხედავთ ამას ვიზუალურად, ზოგი ძალიან დინამიურია, სტატიკურია, ეს უკვე ღრმა, ესე ვთქვათ, პროგრამული ის არის ნაწილი, მაგრამ მე ვსაუბრობ, ესე ვთქვათ, მარტივად რომ მივიტანოთ ბავშვობამდე და შესაბამისად ჩვენ ცხოვრობისეულად, ან ვებგვერდებს თუ სხვადასხვა პროდუქტებს, რომელიც ჩვენ ყოველდღიურობაში ვხედავთ ვიზუალურ თვალსაზრისით, ეს აწყობილია მხოლოდ კოდებზე და ეს აწყობილია, ესე ვთქვათ, ლოგიკურად ალგორითმულ ენაზე და ამაზეც ეხა გავამახვილებ აუცილებლად ყურადღებას. აი როგორც საუბრობ, სკრეჩში წარმოდგენილია, სკრეჩი არის საბავშვო ვიზუალური პროგრამირების ენა, რომელიც ბლოკების საშუალებით არის პროგრამირების ენა წარმოდგენილი. აი სკრეჩში, როგორც საუბრობდი წეღან, ბლოკების სახით არის წარმოდგენილი, ანუ ეს ბავშვმა უნდა შეიმუშაოს ლოგიკურად, ალგორითმულად, რაღაც ამოსანად დასახოს. აი თქვენ მარჯვნივ ხედავთ სურათს, სადაც ასე ვთქვათ, მამალი ყივის, ანუ ეს არის გარკვეული მოქმედება, ხო, დამერწმუნებით, რომ აი მამალი მაგალითად გამოდის საქათმედან და ყივის, ანუ ხმას გამოსცემს, მოძრაობს და ესე ვთქვათ, აკასრულებს თავის მოქმედებას, ხო? ანუ ეს არის ლოგიკური ვრმა,
ანუ ალგორითმი, ალგორითმი რა არის, იცით? რაღაც კონკრეტული ამოცანა, რომელიც გინდათ რომ დაისახოთ და შემდგომ შეასრულოთ და ამ კონკრეტული ამოცანის შესრულება ხდება სწორედ კოდების საშუალებით. როგორც წესი არსებობს და ალბათ ხსენიათ კიდეც რომ სხვადასხვა პროგრამული ენები არსებობს, ასე ვთქვათ, Java, Python და ნუ ძალიან შორს წარმოყავს მოკლედ ამ ეს ჩამონათვალი, მაგრამ ეს სხვადასხვა მოწყობილობებზე და ოპერაციებზე ამორგებული, როგორც წესი აი მაგალითად Java გამოიყენება საბანკო ოპერაციებისთვის, მაგალითად Python გამოიყენება ყველა თითქმის ყველა ოპერაცია, ასე ვთქვათ, პროდუქტის შესაქმნელად, მაგრამ ძირითადად ასე ვთქვათ, უახლესი ენა და ძალიან მარტივ ენას ეძახიან Python-ს და შესაბამისად ეს Scratch-ის ბლოკები, რომელსაც ახლა თქვენ ვიზუალურად ხედავთ და ბავშვებიც ხედავენ ამას ვიზუალურად ბლოკების საშუალებით, ანუ ეს ინტეგრირებულია Python-ში, ეს მინდა ინფორმაციის სახით მოიცოდეთ, ასე ვთქვათ. მოკლედ ჩვენი კომპიუტერის ენებზე ვსაუბრობთ. ზოგადად კომპიუტერი როგორ არის, იცით, ეს კოდები, რომელიც ალგორითმულად როგორც გიხარით და ლოგიკურად აგებულია იმისთვის, რომ რაღაც კონკრეტული ამოცანა შეასრულოს, მაგალითად გადაგვიყვანოს ერთი გვერდიდან მეორეზე, ესეც ალგორითმია, ესეც ლოგიკური ბმა და ამასაც ჭირდება დაპროგრამება. ეს კოდები, რომელსაც ჩვენ ადამიანურად წერთ, ანუ პროგრამირება რა არის, ხო? ერთი ჩო, აი როგორც ინგლისური არის ერთი უცხო ენა ჩოულევრი, ისეთივია ასე ვთქვათ პროგრამირებაც. შესაბამისად ამ პროგრამულ ენაზე, რომელიც ერთ-ერთი უცხო ენა, მოდი ასე ვთქვათ, თქვენ ხსენიათ ალბათ ხშირად, რომ პროგრამისტი ვერ გახდება ადამიანი, თუ კარგად მაგალითად არ არის დახელოვნებული მათემატიკაში. ეს არ შეესამება სიმართლეს, იმიტომ რომ დღევანდელ რეალობაში ძალიან ხშირად გვხვდება ხოლმე, ასე ვთქვათ, ძალიან ხშირად გვხვდება ხოლმე სხვადასხვა პროფესიის, მაგალითად ჰუმანიტარული მიმართულების ადამიანები, რა ვიცი, პოეტები ან სხვადასხვა. ზოგადად ამ მიმართულებას არა აქვს საზღვრები და აქ როგორც ვსაუბრობდი, არ არის საჭირო მაგალითად რომ აი ძალიან მაგრად იცოდე მათემატიკა. თავარია იყო და აზროვნებდე ლოგიკურად და ალგორითმულ ენაზე აწყობდე ლოგიკურ ბმას იმ კონკრეტული ამოცანის შესასრულებლად, რომელიც მაგალითად დასახული გაქვს. აი მაგალითად წეგამსაუბრდი რომ პროგრამულ ენაზე კოდ რაღაც ალგორითმს ააგებ და შემდგომ ეს კომპილირდება სხვადასხვა ინტერფეისის ან სხვადასხვა პროგრამების ედიტორების საშუალებით უკვე გარდაქმნის ამ კოდს ადამიანის მიერ დაწერილ კოდს, გარდაქმნის ნულებად და ერთებად, ანუ კომპიუტერის ენაზე. თავად კომპიუტერმა ხომ უნდა აღიქვას ეს კონკრეტული კოდი, რომელიც მერე პროდუქტად იქცევა ხოლმე. ანუ კომპიუტერს ვაძლევთ ჩვენ ამ კოდების საშუალებით და ბრძანებები ეწოდება, ესე ვთქვათ, კომპიუტერ ენაზე ბრძანებების საშუალებით კონკრეტული ედიტორი, მაგალითად ედიტორი რა არის, იცით, ხელსაწყოა, რომ სადაც ჩვენ შეყვავს ასე ვთქვათ ეს კოდები და შემდეგ ესე ვთქვათ კომპიუტერულ ენაზე თარგმნის, მოდი ესე ვთქვათ, ამ კოდებს. არ გავაგრძელებ საუბარს. პირველი ალგორითმის შეიმუშავა სხვათაშორის ქალმა, გაგიკვირდებათ, და ეს იყო ადა დავლესი, იყო პირველი პროგრამისტი, მან პირველი მანქანური ალგორითმი დაწერა, რომელიც იქამდე მხოლოდ ქაღალდზე არსებობდა. შენც ყოველდღიურად იყენებ სხვადასხვა ალგორითმს, მაგალითად როგორ მიხვიდე სახლიდან სკოლამდე, როგორ იყიდო სასურველი ნივთი მაღაზიაში, როგორ ჩაალაგო ჩანთა და ასე შემდეგ. ანუ ეს ხო ლოგიკურად ვითარდება ცხოვრებისეულ ყოფის პერიოდში. შესაბამისად ეს ესე ვთქვათ, ჩვენი ყოველდღიურობა არის რაღაც კონკრეტული ნაბიჯი უკვე ალგორითმია. შესაბამისად კომპიუტერული პროგრამაც იყენებს ალგორითმს სხვადასხვა ამოცანის გადასაჭრელად. როგორ ფიქრობ, ყოველდღიურ ცხოვრებაში კიდე როგორ იყენებ ალგორითმს?
ანუ ბავშვებს შეიძლება რომ ეგეთი კითხვა დაუსვათ და ჩვენ ვამუშაოთ როგორც ესე ვთქვა გუნდურად ასევე ინდივიდუალურად არა აქვს ასე ვთქვა არსებითი მნიშვნელობა ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია როგორი ტიპის დავალებას მისცემთ ან თან როგორ არის ცით ეს მართალია ვიზუალური პროგრამირება მაგრამ თუ მაგალითად დაბალ კლასელებთან მუშაობთ შესაბამისად მას მივცეთ მოდი ასე ვთქვა არქივონის საშუალება და შეიძლება ეს ალგორითმი ვის როგორი წარმოსახვის და რა რესურსი შეუძლია ეს გამოსახოს შესაბამისად ამისი არქივონის საშუალება ბავშვებს მივცეთ და შესაბამისად ეს ალგორითმი ანუ ის ამოცანა რომელიც ყოველდღიურობაში ხდება ამ ბავშვებს თუ ზოგადად ჩვენ ხდება შესაბამისად ეს შეუძლია გადმოსცეს ფუცელზე მაგალითად და მე უკვე გადმოიყვან საკეთ მანქანურ ბლოკების საშუალებით პროგრამულად დააწყობს ამ კონკრეტულ ამოცანას რომელიც ალგორითმულად იქნება დასახული მოიფიქრე მაგალითად ბავშვებს შეიძლება რომ ესე შევთავაზოთ ასე ვთქვათ მე გაცნობთ ამ ელექტრონულ რესურს ეხა მე რაზეც ეხა ამ წუთას ვსაუბრობთ ხო ეს იძლევა კარგ საშუალებას იმისა რომ თვალნათლივ და ძალიან მარტივად მივიტანოთ ეს ალგორითმული აზროვნება და ზოგადად ვიზუალური პროგრამირება იმიტომ რომ ზოგადად ალგორითმი ცოტა შეიძლება პირველ ჯერზე რაც სიახლეა და შეიძლება ამ მიმართულებას არ იცნობდეს ბავშვი შეძლების დაგვარად მუდმივად ყოველთვის პარალელი გავლეთ ხოლმე ყოფით რეალობაზე იმიტომ რომ აღქმადი იყოს და მარტივად გასაგები თითოეული ბავშვისთვის და რაც უფრო მეტად შევთავაზეთ ბავშვებს სხვადასხვა რესურსით ის რასაც რა ესე ვთქვათ რესურსითაც შეუძლიათ რომ თქვენამდე ეს ალგორითმული ხედვა მოიტანოს მიეცით აბსოლუტური თავისუფლება შეიძლება იქვე პროგრამაში იაწყოს ან უბრალოდ როგორც წინ გითხარით დასახოს დახაზოს დახატოს არ ვიცი ნებისმიერი რამ განახორციელოს და მერე უკვე შემდგომ ა შემდგომ გადმოიტანოს უკვე ვიზუალურ პროგრამირებაში სკრეჩი ამ შემთხვევაში. ეს არის რატო კეთდება ეს ყველაფერი, ცით, ანუ რატო შეიძლება, რატომ არის მთავარი ამოცანა რომ მარტივად მივიტანოს, იმიტომ რომ მას დაამახსოვრდეს. თუ ჩვენ ამაზე ხოლოდ უბრალოდ ვიზუალურად ვაჩვენებთ სკრეჩს და ვეტყვით რომ ეხლა შენ ესე და ესე გააკეთე, შეიძლება ყველა ერთობლივად ვერ აკვეს, ხო? ან ერთობლივად მას ანუ ერთობლივად შეიძლება ერთ რესურსში ვერ მოუყაროს თავი და მისთვის ეს პირველად როცა ვაცნობ ამ ელექტრონულ ხელსაწყოს, მისთვის ცოტა უცხო და გაუგებარი იყოს, მაგრამ როდესაც კი ცხოვრებისეულ რესურსებს თუ ცხოვრებისეულ მაგალითებს მოუყვანთ, ეგრევე უკვე ხდება გასაგები და ჩართულობის დონეც იწევს, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით. კარგით. მთავარი ალგორითმში იყოს თანმიმდევრობა, ესეც კი ბატონო ლოგიკურია. შენი მიზანია ამ შემთხვევაში ბავშვებს ვეუბნებით, შენი მიზანია შექმნა ორი ციფრული პერსონაჟი. და მათი სახალისო ისტორია მოიფიქრო, დაფიქრდი, რა მოძრაობები შეიძლება განახორციელოს პერსონაჟმა. ან იცით რა არის, მუდმივად ეცადეთ, რომ ბავშვებთან ერთად იფიქროთ და თავად ბავშვებმაც შეიძლება მოიფიქრონ. ერთია თქვენ შეთავაზოს ესეთი ტიპის ამოცანები, ან თავად მოიფიქრონ კიდეც თავიანთი, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ამოცანები, მოდი ასე ვთქვათ. ამოცანა პირობითია, თორე თავისი განვითარებით რაღაც თავისი ისტორია, რომელიც ლოგიკურად განავითარებს, უკეთ ესე რომ ვთქვათ. აი, კი ბატონო, რა ტიპის იმას რაც თქვენ შეთავაზეთ ან თავად მოიფიქრებს ამ ლოგიკური ბმით რაღაც ამოცანის შესრულებას, აი მაგალითად მე შეგიძლია კითხოთ, რა ტიპის ბრძანებების გაცემა გჭირდება ამისთვის მაგალითად მოიფიქრე ის ბრძანებები და ჩაწერე ასეთი ფორმებში შეიძლება სხვა ფერებიც მოიფიქრო ანუ უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო გახადოს და ამ კეთებით ძალიან საინტერესო გახდეს ეს პროცესი თან მაგალითად შეუძლია რომ გამოჭრას ეს ბრძანებების ფორმები და დააგროვოს კომპლექსური დავალების დაწყებამდე ესე შეიძლება ითქვას შენ წინაშია მოძრაობის ბრძანებების
ლურჯი ბლოკები. შეადგინე ამ ბლოკისგან ერთი უწყვეტი ბრძანების რიგი, ისე რომ კაცმა ამოიღოს კარტოფილი და სახლში მიიტანოს და შესაბამისად აი ნახეთ აქ გამოსახულია მარცხენა მხარეს სურათზე თავისი მოქმედება, ანუ იქ რაღაც კარტოფილი უნდა, კარტოფილის ბაღში უნდა წავიდეს, ამოთხაროს, დაიხაროს, ხმა გამოსცეს, ნუ არის ძალიან ბევრი რაღაც ოპერაცია შეასრულოს და შემდგომ ეს აი ნახეთ ნაბიჯი წინ შემოტრიალდი მარჯნივ მოიღე კარტოფილი, ეს ხო ლოგიკური ბმა, ანუ ალგორითმია, რომლის საშუალებითაც თქვენ აი ესე, უფრო სწორად ბავშვები ალაგებენ ამას ლოგიკური ბმით და შესაბამისად უკვე განახორციელებენ ამ ასე ვთქვათ ამოცანას. აი მაგათად ალგორითმი და ალგორითმის შემუშავება შემდგომ უკვე ის რასაც ამ ამოცანას შეასრულებენ, უკვე ალგორითმულ ენაზე შეიტანენ ამ კონკრეტულ ვიზუალურ პროგრამაში. და ეს როგორც გითხარით არის ნაბიჯებით, ესე ვთქვათ, ნაბიჯებით მიმდინარეობს. შენი პერსონაჟები მოძრაობენ და საუბრობენ, მაგრამ როდის მაგალითად ყოველი მოქმედება იწყება და სრულდება მაგალითად ორი პერსონაჟის არსებობის დროს მათი მოქმედება გარკვეული თანდროულობით უნდა განხორციელდეს. შენ მოგიწევს მოიფიქრო მოვლენების რიგრიგობით მართვის სისტემის ახალი ფორმები, ანუ ფორმები, გამოჭერი ფორმები და დააგროვე კომპლექსური დავალების დაწყებამდე. აი აქ ბლოკები წარმოდგენილია, ანუ ეს არის კოდი. წარმოიდგინეთ, უბრალოდ ვიზუალურად რომ მარტივი და არქმადი იყოს, იმიტომ არის სწორედ აი ესეთი ფორმით და ბლოკებით წარმოდგენილი. აი როგორც წარმოიდგინეთ ბავშვები, რომლებიც პატარები არიან, აი სანამ სკოლაში შევლენ, აი დაახლოებით 3-4 წლის ბავშვები, ჩვენ სათამაშოები მოგვაქონდა, რომელიც ლოგიკურად რაღაცას აგებენ. ესეც ალგორითმია, რომლის საშუალებით ისინი ლოგიკურ აზროვნებას სწავლობენ. სწორედ ესეთი ტიპის ბლოკებია, სადაც უკვე კონკრეტულ ნაბიჯებით რაღაც პროექტს და პროდუქტს ქმნიან. აქ შეუძლიათ აპლიკაციების შექმნა და სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა საინტერესო ისტორიების შექმნა. მაგრამ მე მინდა გითხრათ ისიც, რომ ეს ერთი მხარე არ არის, ანუ მე აქ საუბრობ მხოლოდ კომპიუტერული ტექნოლოგიების მიმართულების პედაგოგთან არა და სწორედ ეს სკრეჩი უნდა იყოს ინტეგრირებადი ყველა საგნის მიმართულებით, იმიტომ რომ შეიძლება სკრეჩი გამოყენებული იყოს მაგალითად ისტორიის მიმართულებით, ქიმიის მიმართულებით, ფიზიკის მიმართულებით, იმიტომ რომ თავად პროცესიც საინტერესოა, თავისთავად, მაგრამ თავადაც კეთებით უკვე სწავლობს იმ ისტორიის განვითარებას, რაც თქვენ გინდათ რომ ამ ბავშვებმა ისწავლონ და მიიტანოთ ბავშვებამდე ამა თუ იმ საკითხისადმი ცოდნა. შესაბამისად ეს ელექტრონული რესურსი ეხმარება იმაში, რომ გაიაზროს, შეიმეცნოს და გადმოსცეს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ქართულში ისტორიული პერსონაჟები, რომლებიც დიალოგით შეიძლება თხრობით ბავშვებს ასწავლოთ, მაგრამ ნუ ან დაიზეპიროს, ან სადღაც ერთი თვე გაყვეს ბავშვს, ან ერთი წელი, მაგრამ თუ მას გააკეთებინებ და ბევრს ანუ ბევრი ფიქრის საშუალებას მის მას აუცილებლად ესეთი პროექტული სწავლების მეთოდით აუცილებლად გაყვება ის მთელი ცხოვრების მანძილზე. ეს რა არის ციტა? პროგრამირება ზოგადად როგორი რაღაცა იცით, დღევანდელობა, აი ჩვენი პატარა ბავშვები, რომლებიც წლები გავლენ და ისინი უკვე გახდებიან ჩვენი ქვეყნის სრულფასოვანი მომავალია, რა თქმა უნდა, და უკვე სრულფასოვანი წევრები, უკვე იქნება ის დონე, სადაც პროგრამირებას და ელექტრონულ რესურსების მაღალ დონეს აუცილებლად მოთხოვენ. შესაბამისად ასეთი უნარების განვითარებას აუცილებელი და მნიშვნელოვანია. და რაც მთავარია, ძალიან ხშირად საუბრობენ, ცოტა ლირიულ გადახოვას მოვახდენ და გეტყვით, რომ ხშირად საუბრობენ შიში აქვთ, მოკლედ ყველაფერს აქვთ, ყველა სიახლეს, საერთოდ ადამიანები უყურებთ შიში. მათ შორის მეც არა ვარ გამონაკლისი,
მაგრამ და რატო ვამბობ ამას, როცა ჩვენ თუნდაც ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ვიწყებით საუბარს და საუბარს ამ კონკრეტულ რესურსზე არა, ზოგადად ნებისმიერი ელექტრონული რესურსის მიმართებაში ისინი საუბრობდნენ, უფრო სწორად შიშით უდგებოდნენ, რომ შეიძლება ჩვენ ამ ელექტრონულ რესურსს ტექნიკური თვალსაზრისით ბოლომდე არ ვიცნობთ და მე თუ მაგალითად ბავშვობამდე მე ვერ მიქონდათ, შიშის გამო ვერ მიქონდათ და ფიქრობდნენ, რომ ისინი თუ კარგად ვერ ფლობდნენ ტექნიკურად ამ ელექტრონული რესურსის მართვის თვალსაზრისით, ვოდი ჭალებში რომ ვთქვა, სხვა მაგარი სიტყვა არ უნდა გამოვიდეს, შეერცხებოდნენ ბავშვების წინაშე. არა, მთავარი არის ის, რომ თქვენ ბავშვობამდე მიიტანოთ, თორე თუ მაგალითად ბავშვი რაღაცას ვიზუალურ, თუნდაც ამ სკრეჩის ელექტრონულ რესურსს დაყრდობით ვისაუბროთ, თუ ბავშვი მაგალითად კარგად არ იცნობს ამ რესურსს, ან კარგად ვერ გაიგო, თქვენ შეგიძლიათ უთხრათ, რომ აი ძალიან ბევრი ელექტრონული რესურსი არსებობს, როგორც ქართულ ენაზე, ისე უცხოურ ენაზე და შესაბამისად მოიძიოს YouTube-ში და შესაბამისად იმის მიხედვით ააწყოს. როგორც მოგეხსენება, დღეს ინგლისურის ბარიერი აღარ აქვთ ხოლმე ამ ბავშვებს ონლაინ სივრციდან გამომდინარე და ამ ყოველდღიური კონტაქტიდან გამომდინარე. შესაბამისად ეს ბარიერიც ინგლისურენოვანი თუტორიალების მოსმენის ბარიერიც არ აქვს და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ რომ მიუთითოთ, რომ აი მაგალითად YouTube-ზე ამ და ელექტრონულ რესურსზე თუ კონკრეტული ამოცანი შესრულების პერიოდში უყუროს კონკრეტულ ესე ვთქვათ რესურს, ნუ თუტორიალს და ამით გადაჭრას ის პრობლემა, რომელსაც იმ მომენტისთვის ვერ აკეთებს. და ესეც იმ არგუმენტით გაამყარეთ, რომ მაგალითად ცხოვრებისეულადაც ჩვენ ყველაფერს სხვა ხო ვერ მოგვიგვარებს, ხო? რაც გჭირდება ხოლმე. აკაც პარალელი გავავლეთ ცხოვრებაზე და აი როგორ გითხრათ, შოუბის მოყარეობას შეეჩვევა და მუდმივად ექნება იმის განცდა, რომ ვიღაცა კი არ ეტყვის და უკარნახეს, თუნდაც მასობელი თვითონ ისმობს, თუნდაც იმ კონკრეტული ამოცანის გადასაჭრელად, რასაც ვერ გაიგებს, მოიძიებს ინფორმაციას და შემდგომ ამ ამოცანას გადაჭრის. კარგით, ოპტიმალური ალგორითმს ეძახიან, ალგორითმს, რომელიც ითვლება მოკლე დროში გადაჭრას ამოცანა. ანუ მოკლე დროში შექმნას კონკრეტულ, უფრო სწორად მოკლე დროში რაღაც ოპერაცია შეასრულოს, ეს არის ოპტიმალური კოდი, მოდი ასე ვთქვათ, ანუ ოპტიმალური ალგორითმით აგებული ამოცანა. მე ბავშვს ეკითხებით მაგალითად, აი როცა კონკრეტული აქტივობებს გავივლით ბავშვთან მაგალითად ვიზუალური პროგრამირების კუთხით და შემდგომ რაღაცა კონკრეტული პროექტს შევქმნით, კონკრეტულ აპლიკაციას შევქმნით, ჩვენ შემდგომ უკვე სხვადასხვა აქტივობების შემდგომ უკვე კომპლექსურად უდგებით ამ საკითხს და კომპლექსურ გამოკითხვას ვაკეთებთ, ესე წარმოიდგინეთ და უკვე თითოეულ აქტივობაში რა გაიგო ბავშვმა, შესაბამისად ამ კითხვების საშუალებით შეგვიძლიათ ინდიკატორი იყოს, ასე ვთქვათ, მათი ცოდნის გაზომვისა. ამიტომ კითხვებს შეიძლება დაუსვათ ეგეთი, რა გაიგე ახალი ალგორითმის შესახებ, შეძლებ თუ არა სწორი ალგორითმების მოძებნა სხვადასხვა პრობლემის გადაჭრისთვის, შეძელი თუ არა მოკლედ სწორი ალგორითმების მოძებნა სხვადასხვა პრობლემის გადაჭრისთვის, რა გაგიადვინდა და რა გაგიჭირდა მაგალითად დავალების შესრულების დროს და ასე ვთქვათ, ყოველთვის მიეცით თავისუფლება ბავშვს და ყოველთვის ბოლოს შეეკითხეთ, რომ რას შეცვლი და ან თავიდან რომ აკეთებდეს კონკრეტულ აქტივობას, ან კონკრეტულ აპლიკაციას, ამ შემთხვევაში ან ალგორითმ კოდს აკეთებდეს, ის რაც თქვენ შეთავაზეთ, ან იმ მომენტში ერთობლივად გუნდურად მიიღეს გადაწყვეტილება, ან რა შეცვლი და ან რა ახალს დააკეთებდა და თავიდან რო იწყებდეს ამ ამოცანის შესრულებას ან აპლიკაციის აწყობას, რას დაამატებდა, ასე ვთქვათ, უფრო სწორად, რას შექმნიდა თავიდან რო აკეთებდეს. ჩვენი მეორე თემაზე მინდა გადავიდე, ეს არის პირობითი
ნიშნები, რომელიც არის მეორე კლასი, როგორც მოგეხსენებათ, პირობითი ნიშნების ჩვენ ხვდებით ცხოვრობისეულად ყველგან. Ქუჩაში, მაღაზიაში თუ სხვადასხვა მაგალითად კომპიუტერულ პროგრამებსაც თავისი აიკონი აქვს, ხო? ანუ პირობითი ნიშანი აქვს, რომელიც ქვეტექსტუალურად იკითხება რაღაც კონკრეტული რამ, ანუ ინფორმაცია. და აი პირობითი ნიშნების ენა, მაგათად აი ეს შუქ ნიშანზე გადასასვლელი თუ სხვა რამ. აქედან გამომდინარე, პირობითი ნიშანი არის პატარა ნახატი, რომლითაც ინფორმაციას რაღაც მოსაზრების შინარს გავცემთ. პირობითი ნიშნები გულისხმობს აზრის გადმოცემას ნახატების საშუალებით. პირობითი ნიშნებით უფრო ადვილია რაიმე ამბის ინფორმაციის გადაცემა ადამიანებისათვის. შეხვედრია სადმე ასეთი ნიშნები, მაგალითად ბავშვებს შეიძლება მიმართოთ და ხომარიცი რისთვის იყენებენ მათ. და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია კიდე რაღაცა ნიშნები, რომლებიც მაგალითად ამ ელექტრონულ რესურსში არ არის მოცემული, დავახატინოთ, გაიხსენონ, მოიფიქრონ ან თავიანთი ენა შექმნან, რომელიც ამ პირობითი ნიშნის ქვეშ რაღაცა იკითხება მათი ასე ვთქვათ წარმოსახვით. ზოგადად მინდა გითხრათ, ისევ ლირიულ გადახვევას გავაკეთებ თქვენის ნებართვით. ზოგადად პედაგოგობა და მასწავლებლობა არის მოგეხსენებათ ჩვენზე უკეთ შემოქმედებითი პროცესი. აი ხშირად მოყავთ ხოლმე მაგალითი იმის შესახებ, თუ მაგალითად ხატვარს, ხატვარი ხო თავისი შტანგონებით, თავისი ნიჭით შეუძლია გადმოსცეს თავისი ვიზუალური ხედვა, თუ როგორ შეიძლება ის მაგალითად პეიზაჟი, რომელსაც დახატავს, ძალიან ლამაზად და ესთეტიკურად გამოიყურებოდეს, მაგრამ როგორც კი ხატვარს შეიძლება ფერები რეალური შეიძლება უკარნახოთ, მაგრამ ის გამოვიდეს ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ის იქნება ნაკარნახელი. მაგრამ თუ ის თავისი ნიჭიდან გამომდინარე, თავისი ხედვიდან გამომდინარე შექმნის ამ ეს პორტრეტი იქნება თუ არ ვიცი სხვა რა, ის გამოდის სწორედ განსხვავებული და მართლა ძალიან საინტერესო. შესაბამისად ასეთივია პარალელურად გავავლოთ პედაგოგის საქმიანობა საგაკვეთილო პროცესში. ის არის შემოქმედებითი და შესაბამისად მან თუ არა სხვა ვინიცის როგორი საინტერესო შეიძლება გამოვიდეს საგაკვეთილო პროცესი. აქედან გამომდინარე ნურასოთეს მუჩაჭდებით ჩარჩოებში და მუდმივად იყავით შემოქმედებით და ბავშვებთან ერთად იყავით მუდმივად შემოქმედებით პროცესში. ამიტომ ის ჩარჩოები, რომელიც კონკრეტული ელექტრონული რესურსები გთავაზობთ, შეგძლიათ დაამატოთ, გაამრავალფეროვნოთ და უფრო მეტი ინტერესი შეძინოთ ამ თუ აქტივობას კონკრეტული აქტივობის შემთხვევაში. კარგი, გავაგრძელებთ თქვენს ნებართვით, სადე გამოიცნო შემდეგი პირობითი ნიშნებიდან ზოგიერთის მნიშვნელობა. აი მაგალითად აქ მედლებია წარმოდგენილი პირველი, მეორე, მესამე ადგილი, ბურთი და საკრავები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თქვენ შეგვიძლია სათითაოდ გაიაროთ ბავშვებთან თუ რა არის ესე ვთქვათ ამ აიკონების საშუალებით წარმოდგენილი და რას გვიუბნება ეს პირობითი ნიშნები. გავეცნოთ ბუნებაში ქცევის პირობით ნიშნებს. მოცემული პირობითი ნიშნებს სწორედ შეუსაბამე მნიშვნელობები. შეგიძლია წარწერების ადგილები შეუცვალო მაუსის გადაადგილებით. აქ სკრინები მაქვს წარმოდგენილი PowerPoint-ში, მოგეხსენებათ შესაბამისად. ეხლა თქვენ სინაში ამ ოპერაციას ვერ განვახორციელებ, მაგრამ SQL-MG-ზე, ანუ ამ ელექტრონულ რესურსში თუ შეხვათ, იქ უკვე ამ ოპერაციების განხორციელების საშუალებას მოგცემთ და შეგიძლიათ ბავშვები ამუშაოთ ამ რესურსში და ეს კონკრეტული დავალება შეასრულონ და გადაადგილონ ეს პირობითი ნიშნები და ნაწერები, რომლებიც გვერდით არის მოთავსებული და შეუსაბამო ლოგიკურად ამ პირობით ნიშნებს. აქ ამინდის ის არის, რა ქვია, გამოსახველი პირობითი ნიშნები, ისე გადაადგილე, რომ ნახაც სწორად შეესაბამოდეს მისი მნიშვნელობა. აქაც მსგავსი ტიპის
მსგავსი ტიპის ამოცანაა მოცემული, რაც ამ კონკრეტულ ელექტრონულ ინსტრუმენტში შეგიძლიათ ბავშვებს გააკეთებინოთ. პირობითი ენების ენა. მაგალითად, აქაც შემოქმედებითობა შეგიძლიათ ჩართოთ და შეკითხოთ, როგორ ატარებთ კვირის ერთ დღეს, მაგალითად, შენ მიერ შექმნილი პირობითი ნიშნების გამოყენებით შეადგინე დღის განმავლობაში შესასრულებელი საქმიანობის განრიგი, ანუ დღის რეჟიმი და თქვენ შეგიძლიათ როგორც ესე ვთქვათ, ესეთი ელექტრონული რესურსი არსებობს, სწავლოთ თამაშით მაგალითად. ანუ მე ის თქვა მიდაიცით, რომ სხვადასხვა ელექტრონული რესურსები შეგიძლიათ თან გამოიყენოთ, ვიზუალური ფორმით ააგოს ეს ყველაფერი, ან დახატოს, ან გამოძერწოს სამს ნებისმიერი რესურსით და ხელსაწყოთი გააკეთოს ის, რასაც თქვენ დაუსახავთ ამოცანად და შემდგომ უკვე ესე ვთქვათ, ეს პირობითი ნიშნები ახსნას თუ როგორ მისი წარმოსახვით თუ რას ნიშნავს ესათვის პირობითი ნიშანი. როგორც გითხარით, კარგ გააზრებაში უწყობს ხელს იმისას, რომ კარგად გაიაზროს და დაიმახსოვროს თუ რა არის პირობითი ნიშნები და ზოგადად რა არის პირობითი ნიშნების ენა. აქაც წარმოდგენილია წეღან, რაც ვისაუბრეთ, პრინციპში ქუჩაში უსაფრთხოდ მოძრაობისთვის ადამიანები იყენებენ საგზაო მოძრაობის პირობით ნიშნებს. ეს ნიშნები სხვადასხვა ჯგუფად იყოფა. საგზაო მოძრაობის გამავრცელებელია, ან დაყოფილია ხო თავის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ზოგი ამგზალავია, ზოგი მიმთითებელია, ზოგი კიდე აი მაგალითად სერვისებს გამოხატავს, ზოგიც მოკლედ სხვადასხვა ობიექტებისას და ასე შემდეგ. შეეცადე გამოიცნო, რას აღნიშნავს თითოეული პირობითი ნიშანი და აქ უკვე კონკრეტულად მიუთითებთ, ესე ვთქვათ, პირობით ნიშნებზე და ახსნას თუ რა მნიშვნელობა იკითხება, მოდი ასე ვთქვათ, ამ კონკრეტული პირობითი ნიშანის უკან შენი მოსაზრებები გადაამოწმე მაგალითად მასწავლებელთან, ან შეამოწმე ინტერნეტის საშუალებით. აი აქაც მინდა ვთქვა, რომ აქაც შეუძლია შევიდეს ინტერნეტში და ასე ვთქვათ მოიძიოს ამა თუ იმის შესახებ ინფორმაცია, იმიტომ ამ მოძიების პროცესში ის სწავლობს და შესაბამისად აკეთებს ამ პროცესს. აქაც პირობითი ნიშნების დასახელებები, მაგალითად Wi-Fi, Wi-Fi, USB კაბელი, ელემენტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აქაც კონკრეტული დავალების შესრულება მოუწევს, რომ პირობით ნიშნებს შეუსაბამოს ეს ნაწერები, რომელიც გამოხატავს ეს თქო ეს ელექტრონის პირობითი ნიშნები. პირობითი ნიშნები ჩვენს იგულო განსაგანათლო პროგრამას სწავლობთ თამაშით გამოყენებით შექმენი პირობითი ნიშნები და მათი გამოყენებით დამოუკიდებლად შეადგინე ექსკურსიაზე ყოფნის და საჭირო უსაფრთხოების წესები. შემდეგ კი გააცანი მასწავლებელსა და თანაკლასელებს და ასევე სხვადასხვა როგორც ასეთი ტიპის ამოცანა ან თავად მოიფიქრე სხვადასხვა ტიპის ამოცანა და მოკლედ ეს ისე ვთქვათ ლოგიკური შინაარსობრივი მხარე მათ კიდე უფრო მრავალფეროვანი განხატით ასე ვთქვათ. აქაც ჩვენ შეგვიძლია შემდგომ შევაფასოთ მოკლედ სხვადასხვა აქტივობების საშუალებით უკვე კომპლექსურად ამ ცოდნის მიღებული ცოდნის შესამოწმებლად მოდი ასე ვთქვათ, რომ გამოვიყენოთ ეს. არა, მაგრამ მაგალითად შეგვიძლია ვკითხოთ მე უკვე რა გაიგე ახალი ჩვენს იგივ არსებითი პირობითი ნიშნების შესახებ. შეძელი თუ არა პირობითი ნიშნების წაკითხვა და მათი გამოყენება მაგალითად ჩვენს ევროპაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა გაგიადვინდა და რა გაგიჭირდა დავალების შესრულების პერიოდში ეს დაგეხმარებათ იმაში, რომ მისი ასე ვთქვათ ნაკლოვანება კი არა, სუსტი მხარე, ნაკლოვანება ბოდიში ხდება ამისთვის, მისი სუსტი მხარე ან კონკრეტული რესურსის კონკრეტული დავალების შესრულების შემთხვევაში აქ გამოიკვეთება და ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ შემდგომ უცავ ესე ვთქვათ რაღაც უკვე არ ექნება ბოლომდე ისოდნა
კონკრეტული ამ შემთხვევაში კონკრეტული აქტივობის შესახებ გამოვლინდება, აქვე თქვენ შეგვიძლია იმუშაოთ მე ინბოქსზე და ეს სისუსტე ძლიერ მხარეთ უქციოთ, ასე ვთქვათ. მაგალითად დაგეხმარა თუ არა სავარჯიშოები და მინიშნებები, აი წეღან რაც ქონდა ეს სავარჯიშოები და სხვა ტიპის სავარჯიშოები შეგვიძლიათ მოიფიქროთ და ამ ყველაფრის მინიშნებები იქნება ეს თუ სხვადასხვა ესე თქვა სავარჯიშოები რამდენად დაეხმარა იმის გააზრებაში თუ რა არის პირობითი ასე თქვა ნიშნები. ესე თქვა აქვე ამ ელექტრონული რესურსის შემდგომ იქვე ამ ელექტრონულ რესურსში ერთი სიტყვით არის ჩაშენებული ხელოვნური ინტელექტი. ხელოვნური ინტელექტი ძალიან ღრმა და ძალიან საინტერესო დარგია კომპიუტერული ტექნოლოგიებისა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩეტბოტი აქვს ჩაშენებული, რომელიც ხელოვნური მიმართულების, ხელოვნური ინტელექტის ერთ-ერთი მიმართულებაა, შეიძლება ითქვას და აქვე ბავშვი უძლია, როდესაც ნებისმიერ საგანს, რომელიც აი ამ ელექტრონულ რესურსში ჩაშენებული არის, ესე ვთქვათ, ამ რესურსში იქვე არის ხელოვნური ინტელექტი, ანუ ჩეტბოტი. ჩეტბოტი არის, წარმოიდგინეთ, ტვინი, ხელოვნურად შექმნილი ტვინი, სადაც სავარაუდოდ დაკავშირებული კითხვები და პასუხები არის ერთმანეთთან დაკავშირებული, რა შეიძლება ბავშვმა დასვას კითხვა ამ თუ იმ თემის ირგვლივ, რომელიც იმ შემთხვევაში განიხილავთ. და შესაბამისად, ეს ხელოვნური ინტელექტი, წარმოიდგინეთ, არის ერთგვარი პედაგოგის ასისტენტი, რომელიც ამ კონკრეტული თემის ირგვლივ გასცემს პასუხებს. ანუ ბავშვია ჩვეულებრივად, აი აქ სკრინია წარმოდგენილი, მაგრამ როდესაც ელექტრონულ რესურსს ეწვევით, იქვე თქვენ დაინახათ, რომ მარჯვნივ მხარეს არის განთავსებული, ასე ვთქვათ, ჩეტბოტი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვა დაუსვათ ამ თემის ირგვლივ, რომელ თემაზეც იმ კონკრეტულ შემთხვევაში არის საუბარი და გაგცემთ აუცილებლად პასუხს და შესაბამისად თქვენთვის საინტერესო საკითხებზე შეგიძლიათ ისაუბროთ ჩეტბოტს. როგორც წესი ამ ჩეტბოტს, ანუ ამ პროგრამულ უზრუნველყოფას აკეთებენ პროგრამისტები, მაგრამ თავად ამ პროგრამას, ანუ ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც უკვე ასწავლეს ამ პროგრამას, უკვე სავარაუდო დიალოგს, რომელიც შეიძლება ადამიანსა და ჩეტბოტს შორის შედგეს, ამას უკვე ნარატივ დიზაინერი ქვია და მოკლედ ამ მიმართულების ადამიანები განამდიდრებენ, ესე ვთქვათ, ამ ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც უკვე ადამიანებისთვის ხდება კომუნიკაციის აპლიკაცია, კომუნიკაციის არქიმოდი, ასე ვთქვათ. რამდენად საინტერესო იყო ჩვენი შეხვედრა, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის და ეხლა გადავხედავ შეკითხვებს. ეხლა გავესმინდი შეკითხვას და შესაბამისად თუ არის, გიპასუხებ აუცილებლად. კარგით, დაგემშვიდობებით თქვენის ნებართვით, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდით. წარმატებებს გისურვებთ ჩემო კარგებო.